მოგესალმებით, ეთერშია 10 აპრილის საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუსი. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ჯიქურაშვილი გაგაცნობთ. ქუთაისის მეორე საჯარო სკოლის საკლასო ოთახში ჭერი ჩამოინგრა. შემთხვევა სასწავლო პროცესის დროს მოხდა. კლასში პირველ კლასელები იმყოფებოდნენ. დეტალები ნახეთ ქეთი გელაშვილის სიუჟეტში. ქუთაისის მეორე საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესის მიმდინარეობისას ჭერი ჩამოინგრა. შემთხვევის დროს გაკვეთილი პირველ კლასელებს უტარდებოდათ. როგორც ამბობენ, შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ამ ეტაპზე გამომწვევი მიზეზი უცნობია. სკოლაში სასწავლო პროცესის მიმდინარეობის გამო არ შეგვიშვეს. მეგატივთან კომენტარი არც სკოლის დირექტორმა გააკეთა. აღნიშნა, რომ გაკვეთილს ესწრებოდა და მოგვიანებით დაგვიკავშირდებოდა. ჭერი ჩამოინგრაო და მართალი. არაფერი არ ჩამოგრევა, გარბატონო, რაც ჩამოგრევა, გაკეთებული არ ყველაფერი. არაფერი არ ჩამოგრევა. არაფერი არ არის, მისულო ჩამოგრევა, ერთი ცალი და გაკეთებულია იმ ჩონერბოში აკეთებენ ამას. მეტი არაფერი პრობლემა არ ყოფილა, აბსოლუტურად. გასარამებულებით არა, როგორ გაკეთდება. იმ დროს თუ იყვნენ ბავშვები კლასში. კლასში იყვნენ, მაგრამ არაფერი არ ყოფილა მნიშვნელოვანი ისეთი, რომ რაიმე ყოფილიყო, დაგვიშოთ რა. არც მარცხი ყოფილა და არც უბრალოდ არაფერი არ ყოფილა უბრალოდ. დირექტორს ვერ გავესაუბრები? ვერ შეგიშოთ, მე არა მაქვს, უბრალოდ რომ შეგიშოთ და რა გიხდა. ბიოლოგიის გაკვეთილზე ვიყავი და რაღაც ბრახუნი გავიგეთ. გავოგდით და ჭერი ჩამონგრეულა და ისეთი არაფერი. ვიცით რომ ის ბეტონებიც ჩამოყვა. მეტი არაფერი არის. ამ გაზარალებული თუ არა. ბავშვები კლასში არ იყვნენ. დასვენება იყო? დასვენება გაკვეთილი იყო, მაგრამ მე მგონი ბავშვები კლასში არ იყვნენ, შევედი არავინ არ იყო. არავინ არ დასარარებულა. მე მეორე წლის მასწავლებელი ვარ, გვიან მოვედი. ქუთაისის მეორე საჯარო სკოლაში ჭერი უკვე მეოთხედ ჩამოინგრა. სკოლას კი რეაბილიტაცია 2016 წელს ჩაუტარდა, რისთვისაც 700.000 ლარი დაიხარჯა. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატევისთვის. ხელისუფლება ვეტერანებს უპატივცემულოდ ექცევა. ეს განცხადება ქართველ შევარდენთა ლეგიონის ვეტერანებმა გააკეთეს. ისინი დღეს 22 ლარიანი პენსიის გაზრდის მოთხოვნით შეიკრიბნენ. როგორც თავად განმარტავენ, სახელმწიფო პენსიას მხოლოდ ერთეულებს აძლევს. რა მოთხოვნები აქვთ ვეტერანებს და რაში ადანაშაულებენ ხელისუფლებას? ნახეთ დარია ერაძის სიუჟეტში. ხელისუფლება ვეტერანებს მასხარად იგდებს. ეს განცხადება დღეს ქართველ შევარდენთა ლეგიონის ვეტერანებმა გააკეთეს. მათი თქმით, სახელმწიფოსგან დანიშნული 22 ლარიანი პენსია მათთვის უპატივცემულობაა. ისინი ხელისუფლებას მეტი ყურადღების გამოჩენისკენ და მათი სამშობლოსთვის თავგანწირვის დაფასებას თხოვენ. ძალიან ბევრია 22. 20 უნდა დავაყენოთ. 22 ჯერ სირცხლერე რომ მართლა რომ ხალხს ატყუებენ, ხა? სიცხლე არ არის. რა ვეტერანები ისე და ვეტერანები დაჩაგრულები. დეზე ვიხდი, გაზზე ვიხდი. იმის დროს შავრაზე დროს ვარ ვიხდი, როცა უფრო ღარიბი ვიყარ ჩვენი ქვეყანა. ეხლა ოდრე რა უნდა გააკეთო? 1 კილო ხორცი უნდა იყიდო. კომიტი არა. 22 ლარი. კომისარი შედი საჭირო თავრობაში უნდა პარლამენტის წევრები არიან ისეთი ხალხი, რომელსაც მაგის გადაწყვეტა შეუძლიათ. აბა ჩვენ რა შეგვიძლია? ჩვენ ხმასაც არ ვიღებთ. არ არის უნდა ჩავატაროთ კრება, რომ მივიდეთ თავრობის სახლში და ჩავუტაროთ რევოლუცია. 22 ლარი არაფერი არ არის, მაგრამ ამ თავრობას ავთხოვ რომ ბიჭებს პატივისცემ და დააფასო. მეტი არაფერი. და არ შეიძლება ეგრე. უპატრონო ქვეყანაში ვარ, კაცო. იმ 22-ზე არ არის ლაპარაკი. მასხარად იგდებენ ხალხს. მასხარა, მაგრამ თავრობაც და ის ვინც არის წარმომადგენლები. აბა საბრძოლო მოკვლევას ადამიანი ვერ აიღებს, რომ იბრძოდა ადამიანი. იმედად არ აძლევს. აბა რა უნდა გააკეთოს? რა უნდა ელაპარაკო? ახლა დახმარება არაბის არა აქვს. დაჟერობა მოითხოვო, საბრძოლო მოკვლევა რომ მოგცენ იმას არ გაძლევ. სადაღარ ვიარეთ და სადაღარ წვალბოდა და ესეთი რაღაცა. ეგეთი რამე არა. 22 ლარი სამარცხინო ის არის რომ მიიღონ ჩვენმა ვეტერანებმა, იმიტომ რომ ამ ხალხმა დღევანდელი დღე ბოლომდე შეინარჩუნეს და დღესაც ამაყად დადიან თავიანთ მიწაზე. და ეს 22 ლარი სამარცხინო არის. უნდა მისცენ ამ ხალხსაც ცოტა მეტი რომ რაღაცა სარგებელი ქონდეთ ოჯახში, ან გადასახადები გადაიხადონ, ან რაღაცა გადაიხადონ. ცოდონი არიან დღევანდელ დღეს ეს ხალხი.
არა და ყველაზე დაფასებული ხალხი ეს ხალხი არის დღესაც. შემოვლილი აქვს ფეხით ათელი აფხაზეთი და ცხინვალი და რავი. საცაკი ომი იყო ყოველთვის გვერდზე გვყავდნენ ეს ხალხი. საცაკი რაღაცა. თქვენ იღებთ პენსიას იღებთ? პენსია მე სამხედრო პენსია მაქვს ინვალიდობისა. 62 ლარიანს არ იღებთ? კი, ჩვენ გვაძლევენ, თავდაცვის სამინისტრო გვაძლევს ჩვენ. ანუ ერთეულებსაც. ერთეულებს, აი ვინც თავდაცვის სამინისტროს შენერჩი იყვნენ, მაგათ გვაძლევენ. ვეტერანები ხვყვებიან, რომ 22 ლარიანი პენსია, რომელიც მათთვის არის განკუთვნილი, მხოლოდ ერთეულებს აქვთ დანიშნული და მათ დიდ ნაწილს კი უკვე დიდი ხანია მოუხსნეს. ვეტერანების თქმით, ასევე უჭირთ ნაბრძოლობის საბუთის აღებაც. ჩვენი ქართულ შევარდენთა ლეგიონი გაუქმდა. და ისე გამოვიდა, რომ აღარც მოკვლევას აღარავინ გაძლევს, ვერ მიხვალ, ვერსა და ჩადიხარ თავდაცვის სამინისტროში არაფერი იქ ყურადღებას არავინ გაქცევს, მერე ვეტერანთა კავშირში, აბა სადიბო, აბა ვინ უნდა მოგცეს საბუთი, აბა რომ ვიბრძოდით. არიან, ბევრი არიან აქ, რომ საბუთიც არა აქვს. არა და ზოგი ორჯერ არის დაჭერილი იქ. თქვენ იღებთ 22 ლარი? მე არაფერს არ ვიღებ, არც 22-სა და არც 1 კაპიკსა. არც ვეტერანობის საბუთი არ მაქვს. იმიტომ რომ ჩავედი მიმიკიბეს, მომიკიბეს, რავი. სადიბძოდიო უმპროსი მოიტანე ცნობა. ის უმპროსი იმაში არა ქვიან. პენსიაშია მოხუცდა რავი. ეგ თუ დაიშალა ეს ბატალიონი რა. ჩვენი ბატალიონი. ვიღაცა მივაკითხოთ აბა. ამი შვილი მყავდა ისე წავედი საბრძოლველად და ეხლა უზაურილარები არ ბიჭო ის მოუხსნეს. ანტოზია მქონდა ორი თვე ღორები არაფრის ის არ ვარ. რომ მასხარად ვილებს აბა არ მსავრობა უზაურილარი ჯერვალარი თუნდა მე რეცეპტს მე ეხლა უზაურილარი მეჩვიდე მერვე წელიწადია. აი ეს პატრონობა მაშინასა და ეხლასა და მოგიხსნეს ეს 22 ლარი? ერთეულებს არ გვაქვს მაგრამ ბიჭებს მოუხსნეს. აი ვისაც სამსახურები არის წყობენ მას მოუხსნეს ალბათ რა ვიცი. აბა 22 ლარი ერთი თვის პურის არ მოდის ერთი პური ჯამოდა რა. 22 ლარი არაფერი არ არის 22 ლარი. ვეტერანები 22 ლარიანი პენსიის გაზრდას ითხოვენ, რადგან მათი თქმით სახელმწიფო მათ თავგადწირვას სამარცხვინო თანხით არ უნდა აფასებდეს. ხოვლის საჯარო სკოლის ყოფილი პედაგოგი ღვთისო მარტიაშვილი სკოლის დირექტორს ლია ჯალალს სამსახურიდან მის განთავისუფლებაში ადანაშაულებს. როგორც მარტიაშვილი ყვება, დირექტორი მისი სამსახურიდან განთავისუფლების მიზეზად ერთ-ერთ შემთხვევას ასახელებს, რაც რეალობას არ შეესაბამება. ღვთისო მარტიაშვილისთვის არც შვებულების ფულია უნაზღაურებიათ. პედაგოგის ბრალდებებს უარყოფენ ხოვლის საჯარო სკოლაში. დეტალები ნახეთ ტელეკომპანია თრიალეთის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. აღარ შეუგლების ფული მომცეს, აღარ კიდე რაღაცა მერგებოდა. ნუ 1000 ლარში მაინც გადამაგდო რა, სხვანაირად რო თქვათ ეგრე. რატომ ეს ხო გეკუთვნოდა თმანამდე მუშაობდით? მეკუთვნოდა, მაგრამ არ მომცეს, არ ვიცი. არ მოითხოვეთ თქვენ ეს? რა უკანა მომეთხოვა, არაფერს არ მომეთხოვია. არა ვარ ესეთი მომთხოვნი კაცი. დაც მიყვარს ჩივილები და კეთიკით მოდიალ. ღვთისო მარტიაშვილმა სამსახურიდან მისი გათავისუფლების შესახებ საჯაროდ საუბარი მაშინ დაიწყო, როდესაც შეიტყო, რომ სამართლებრივად დავა შეეძლო. ყოფილი ფიზიკური აღზრდის პედაგოგი ყვება, რომ ხოვლის საჯარო სკოლის დირექტორმა სამსახურიდან უსამართლოდ გაათავისუფლა. მიზეზად კი ერთ-ერთი ფაქტი მოიდო, როგორც მოისმინეთ, მას არც შვებულების ფული აუნაზღაურეს. ბავშვები, ყოფილი დირექტორის შვილი და ერთი ადგილული კაცის მაცხოვრებლის შვილი ერთმანეთს დადებდნენ საწერ მერხებზე ქუდებითა ბოდიში თქვენთანაც ტუალეტში დასიარული ფეხებითა მოთხარეს ის მაგიდები ვერაფერ გამოვაგდე. შევედი დირექტორს უცხარი ბესკი მომეხმარე მეთქი კაცი ბავშვები აი ესე ვერაო შენო ბავშვები უნდა მოვთოკო როგორ მომეთოკა კარგად იცით ბავშვები ცემა არც მიყვარდა და არც შეიძლება შევედი ისევ დაწნარი ბავშვები მეთქი არ შეიძლება სირცხვილია როგორ შეიძლება მეთქი ტუალეტში დასიარული ფეხებითა მაგიდაზე დარბიხართ არ დამიგდეს ხური მაინ გააგზელეს თავანჯა მე ამბექი წამალე ორივეს კისერში ხეთ გამოვკრე კარეთ ეგ იყო მიზეზი გამოგდების არ მეგონა თუ გამიშვებდნენ ის უნდა გეშო თვითონა კლავეთ წემით და მართლაც წემენ აი ეს აბუჭკავენ თმებსა
თვითონი დირექტორიცა, თვითონი ისიცა, ბევრჯერ დამინახე, ახლა სურათი არ გადამიღია, ინტრიგანი ხო არა ვარ, მაგრამ დამინახე რომ წემდა ბავშვს. და მე დამაბრალეს აქ ყველაფერი. არ მიცემია მეთქი ბავშვი კაცო. ხო და არა, გინდა თუ არა წემო, გადმოიბირე. პეცსაბჭო ის კომიტეტის შობერთა კომიტეტი ეს ვინც არის რა, იქ მართველები და დამეწერა ბრძანება, პირველი ბრძანება იყო ჩემი მაგით დირექტორის დადგომისა და მაშინა ბრძანება დამეწერა განთავისუფლების სამუშაოდან. არ გაფრთხილება, არც საყვედური, არც ისე არც ასე. აი ეგრე გამომიშვეს სამუშაოდან. ანუ ახალი დანიშნული იყო თვითონ დირექტორი. იმ დღეს დანიშნული იყო. ახალი დანიშნული. პირველი ბრძანება იყო ჩემი გამოგდებისა. მანამდე პედაგოგად მუშაობდა. მოადგილე სასწავლებელი იყო და არც არაფერში მეხმარებოდა თავის მოვალეობას არ ასრულებდა. ღვთისო მარტიაშვილი ყვება, რომ 40 წლის სტაჟისა და არაერთი წარმატების მიუხედავად იგი მაინც გაწირეს და სკოლიდან გამოუშვეს. ამაში კი დირექტორის ლია ჯალალის პირად ინტერესებს ხედავს. თქვენ დაწერეთ განცხადება? კი, მიცა დაწერე განცხადება, თორე მაინც გაგაგდებთო და არ დავწერე განცხადება, არ მეგონებ თუ გამწირავდნენ. იმის უნდა ბევრჯერ ხოლის საშუალო სკოლა შახმატი გავიყვანე პირველ დღეს, ჭიდაობაში გავყავდა ყოველ პირველ დღეს. მეც თო პირველ დღეს მოუწადე დარჩი საქართველოს ჩემპიონი გავხდი მასწავლებლებს შორის ქუთაისში და არ მეგონე ესე გამწირავდნენ. მიზეზი ეს შემთხვევა აი ეს შემთხვევა იყო მიზეზი მარტო, მეტი არაფერი. არა, დამბრუნება არ მინდა. არ მინდა დამბრუნება. მაგრამ აი ის ბრძანება გაუქმდეს. რომ გამოგდებით, მე 40 წლის მუშაობის სტაჟი მქონე მასწავლებელი, სპორტის ოსტატი, სოფლის პრიზორი გამდელი, არ შეიძლება ეს ქუჩაში მომისრულო. მოხუცებული კაცი. მაშინ როცა 10 ლარი იყო ხელფასი, მაშინ რომ მუშაობდი, ყველანი გაჭირვებას ვიცოდი, ვითმედი და ეხლა როცა ცოტა არა უშავს, ხელფასი გახდა, ეხლა გავუმაგდო. ალბათ იყო ინტერესი. თვითონ ეხლა რა ხდება? შეიძლება ისეთ რამე სასწავლებელი რო ყავს ეხლა ახალი, ფრანგულის მასწავლებელი, თუმცა ფრანგულს არ იცის, ის დაინიშნა მასწავლებლათა. ფიზკულტურის მასწავლებელი დაინიშნა თავის მოადგილე. ალბათ ხელფასი ყოფენ, მე რა ვიცი რა ხდება. აი ეგ იყო მიზეზი. გინდათ იმას ძალიან არ აინტერესებდა, მაინც იმას ფიზკულტურა და ეგრე სპორტია რა. რაც მალე თუ გაცდებოდი გაკვეთილი ფიზკულტურაში უკეთესი იყო, მალე წავიდოდა სახე. ხოვლის სკოლაში დირექტორის სამსახურში არ დაგხვდა. კომენტარი სასწავლო ნაწილმა ზვიად ბახტაძემ გააკეთა. მისი თქმით, დისციპლინურმა კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება, რის შემდეგაც ფიზიკური აღზრდის პედაგოგი ღვთისო მარტიაშვილი გაათავისუფლეს სამსახურიდან. მე ვერაფერს ვერ გვეწევთ, ყველაფერი არის დოკუმენტები გვაქვს, სადისციპლინო კომიტეტმა იმჯერა და ექვემდებარებოდა რომ უნდა დაეწევინა სამსახური. გაფრთხილება არ მიეცით, თქვათ ეგრე. აი როგორ გაფრთხილება, ბავშვს ხელით შეეხება, გაფრთხილება უნდა მისცე? ფიზიკურად შეეხო. დიახ. ეს გახდა მიზეზი. ანუ ის ამბობს, რომ თქვენ ფიზკულტურის მასწავლებელი ახლა თქვენ ხართ? მე ვარ დაწყებით ეს დაბალები. ახლა სხვა. ნაწილი არ დანიშნულა, სხვა დაინიშნა. იმის მერე სამი მასწავლებელი შეიცვალა და ჩემ რა უნდა რა. ერთი იყო, მეორე იყო, ახლა მესამე რა ვიცი. მამამ მასწავლებელთა მუშაობდა დირექტორი სასწავლო ნაწილი იყო. მე იმის ნაცემი არავინ არ მინახია. სუტყვილია ყველაფერი. მანამდეც ეუბნეოდა დირექტორი, რომ დაეწერა განცხადება და წასულიყო. ინფორმაცია. მე არ ვიცი. მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, რატომ აკეთებს ასეთ განცხადებებს რა ფიქრობ? ასე არა, იმას კითხეთ თვითონ, მე რა ვიცი. ღვთისო მარტიაშვილი ხოვლის საჯარო სკოლიდან 2017 წელს გაათავისუფლეს, სადაც წლების განმავლობაში იგი ფიზიკური აღზრდის პედაგოგად მუშაობდა. იურისტების განმარტებით სამართლებრივი დავა უკვე დაგვიანებულია. ბორჯომში მხარეთმცოდნეობის მუზეუმის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. რეაბილიტაციის პროცესის განხორციელება ეტაპობრივად იგეგმება. მუზეუმის სარემონტო სამუშაოებისათვის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ 177,000 ლარი გამოყო. ამ ეტაპზე რეაბილიტაცია უტარდება მუზეუმის კიბეებს, სამომავლოდ კი დაგეგმილია სახურავის სრული რეაბილიტაცია.
საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დაფინანსებით გასული წლის ნოემბრის თვეში ბორჯომის ხარისხსნეობის მუზეუმში დაიწყო ეტაპობრივი სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოები. კერძოდ, ამ ეტაპზე უკვე გარემონტდა მუზეუმის მეოთხე სართულზე ეგრეთ წოდებულ მანსარდში განთავსებული ბიბლიოთეკის ოთახი. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მუზეუმის შემოსასვლელი კიბის სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოები და სულ მალე დაიწყება მუზეუმის სახურავის სრული გამოცვლის სარემონტო სამუშაოებიც. ეს სამუშაოები დაფინანსებულია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ 177,000 ლარზე მეტი თანხით. პროექტ ერასმუს პლუსის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს სულხან საბა ორბელიანის სასწავლო უნივერსიტეტი ესტუმრა. სტუდენტზე ორიენტირებული სწავლება მოწინავე რესურსები საქართველოსა და ჩინეთისათვის. თემის შესახებ ტრენინგი სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ლექტორებმა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიურ პერსონალს ჩაუტარეს. პარტნიორი უნივერსიტეტების გამოცდილებაზე დაყრდნობით შემუშავდა სახელმძღვანელო სწავლების თანამედროვე მეთოდებზე, რომელშიც განსაკუთრებული ყურადღება გამახვილებულია 5 მეთოდზე: დავალებაზე დაფუძნებული სწავლება, პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება, პროექტზე დაფუძნებული სწავლება, აღმოჩენაზე დაფუძნებული სწავლება და სასწავლო კონტრაქტი. ეს არის სამუშაო შეხვედრა, რომელიც გამიზნულია პროფესორმა სწავლებლებისათვის და რა თქმა უნდა ეს ეხება თანამედროვე სწავლების მეთოდებს. ჩვენი პროფესურა, რა თქმა უნდა, სწავლების თანამედროვე მეთოდებში გადამზადდა. ავტორიტარულად პედაგოგზე ორიენტირებული სწავლება ფაქტობრივად არ არის ისეთი შედეგიანი, როგორც სტუდენტზე ორიენტირებული სწავლება, რომელიც გულისხმობს არა მხოლოდ ცოდნის გადაცემას, არამედ იმ უნარჩვევების დაუფლებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტისთვის. ფაქტობრივად სტუდენტი არის თანამონაწილე, ჩართულია ყველა პროცესში. მიზანი იყო ინტერაქტიული სწავლების მეთოდებზე ინფორმაციის მიწოდება უნივერსიტეტის პროფესორისათვის. ეს ტრენინგ მოდული, რომლის მიხედვითაც დღეს ჩვენ ხელმძღვანელობდით, მომზადებული არის ერასმუს პროექტის ფარგლებში სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის პროფესიული განვითარების ცენტრის თანამშრომლების მიერ. გეხსენებათ, რომ უნივერსიტეტი ემზადება ავტორიზაციის პროცესისთვის. ამავე დროს უნივერსიტეტი იაზრებს თავის მისიასა და სტრატეგიულ გეგმას. სტრატეგიული გეგმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ობიექტი, სტრატეგიული გეგმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი ეს არის ადამიანური რესურსის, ან ჩვენი აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალის მხარდამჭერი მექანიზმების დანერგვა უნივერსიტეტში. უნივერსიტეტი იღებს ვალდებულებას, რომ მუდმივად იზრუნოს თავისი აკადემიური პერსონალის განვითარებაზე. გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზს გაგაცნობთ, რომელსაც ტრადიციულად მეგატივის ჟურნალისტი მეგი ზოსიაშვილი წარმოგიდგენთ. როგორი ამინდი იქნება უახლოესი დღეების განმავლობაში, ამას ამინდის პროგნოზიდან შევიტყობთ. მოგესალმებით 11 აპრილის ამინდის პროგნოზს მე მეგი ზოსიაშვილი გაგაცნობთ. ქუთაისში სინოპტიკოსები წვიმიან ამით ვარაუდობენ. რაც შეეხება ჰაერის ტემპერატურას, დღისით 23 გრადუსი სითბო იქნება, ხოლო ღამით 12 გრადუსია ნავარაუდები. დედაქალაქშიც წვიმიან ამით ვარაუდობენ სინოპტიკოსები. რაც შეეხება ჰაერის ტემპერატურას, 23 გრადუსი სითბო იქნება, დღისით ღამით კი 11 გრადუსი. გორში წვიმიან ამით უნდა ველოდოთ, 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი მთელ დღეს მანძილზე, ხოლო სამტრედიაში მზიანი ამინდია მოსალოდნელი და 23 გრადუსი სითბო დაფიქსირდება, დღისით ღამით კი 9 გრადუსი. ზესტაფონში მცირე წვიმაა ნავარაუდები. 21 გრადუსი სითბო იქნება, დღისით ღამით კი 6 გრადუსი შენარჩუნდება, რაც შეეხება ზღვის პირას, აქ 19 გრადუსამდე თბება ჰაერი, დღისით ღამით კი 12 გრადუსია ნავარაუდები, რაც შეეხება ბაკურიანს 8 გრადუსი სითბო იქნება მთელ დღის მანძილზე, ხოლო ღამით ჰაერის ტემპერატურა -1 გრადუსამდე ეცემა. სვანეთში 9 გრადუსამდე თბება ჰაერი, დღისით ღამით კი -3 გრადუსამდე ეცემა ჰაერის ტემპერატურა, რაც შეეხება სამეგრელოს, აქ 22 გრადუსამდე იმატებს ჰაერის ტემპერატურა, დღისით ღამით კი 9 გრადუსი შენარჩუნდება. თელავში მცირე წვიმას ვარაუდობენ სინოპტიკოსები, 20 გრადუსი სითბო იქნება, დღისით ღამით კი 9 გრადუსს უნდა ველოდოთ. რუსთავში 23 გრადუსამდე დათბება ჰაერი მთელ დღის მანძილზე, ღამით კი 9 გრადუსია ნავარაუდები. ახალციხესა და ბორჯომში მცირე წვიმას ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ახალციხეში 17 გრადუსამდე დათბება ჰაერი, ხოლო ბორჯომში 18 გრადუსია მოსალოდნელი. მარნაულში 19 გრადუსამდე დათბება ჰაერი, ხოლო ჭიათურაში მცირე წვიმა იქნება და 20 გრადუსი სითბო იქნება დღის მანძილზე, ღამით კი 5 გრადუსი შენარჩუნდება.
ეს კი ქუთაისში 5 დღის ამინდის პროგნოზია, როგორც ეკრანზე ხედავთ, ხუთშაბათს და პარასკევს იწვიმებს. რა შეეხება ტემპერატურას 23 გრადუსი იქნება ხუთშაბათს, პარასკევს კი 21 გრადუსი. შაბათს, კვირას და ორშაბათს მზიან ამინდს უნდა ველოდეთ. შაბათს 23 გრადუსი სითბო იქნება, კვირას 26 გრადუსამდე იმატებს ჰაერის ტემპერატურა, ხოლო ორშაბათს 24 გრადუსი სითბო იქნება დღისით, ხოლო ღამით 10 გრადუსი შენარჩუნდება. ასეთი ამინდია მოსალოდნელი 11 აპრილს საქართველოში, მე კი ამით გემშვიდობებით ნახვამდის. ასეთი იყო 10 აპრილის საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუსი, რომელიც მოამზადეს ტელეკომპანიებმა თრიალეთი, მეგატივი, ახალციხის მეცხრე არხი და ტელეკომპანია ბორჯომი. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.